ახლა ჩვენი საყვარელი თეონა თავართქილაძე შემოგვიერთდება ეთერში, რადგან ბიუთი ბოქსის დროა ჩვენს ეთერში. მოდი თეონა. მოდი ჩვენთან. Моди теошка. Монатребуло. Ранкова красуня, дила силамазис. Неонеломе, პირველად ვარ ამდენი ხნის მანძილზე, რაც უკრაინაში უნდა იყო ეთერში და სანამ საერთოდ რამეს ვიტყვი, პირველ რიგში მინდა გამოვხატო ჩემი солиდარობა და მხარდაჭერა აი ამ მამაცი ხალხის მიმართ. ჩვენ განსაკუთრებულად ვემზადებოდით მარტისთვის, რადგან ქალთა თვე თითლება, გაზაფხულის ბოქსებიც გამოვიდა 2022 წლისთვის პანტონის მიერ შექმნილი ვერიფერი, რომელიც მე მოგიყევით კიდეც, რომ ბედნიერებასთან ასოცირდება, თუმცა დღევანდელ ანბოქსინგს ჩვენ ყავს უკრაინელი გამომწერები და ზოგადად ყველა იმ ქალის სიმბოლურად, რა თქმა უნდა, მხარდასაჭერად, რომელიც დღეს უკრაინაში იმყოფება, ამ ბოქსს გავაკეთებთ უკრაინის დროშის ფერებში ყუთით და მინი რაოდენობა მოვასწარით, რომ დაგვემზადებინა და ჩვენი უკრაინელი გამომწერებისთვის ასეთი ბოქსები გაგვეგზავნა და დღეს ამ ბოქსინგსაც გავაკეთებ ამ ბოქსიდან. მოგვენატრა, ბიუთი ჭამ. მე ძალიან მომენატრეთ. შეამჩნევდით ალბათ საკო და მანიკა, რომ ჟურნალი, რომელიც ყოველ თვე მოყვება ბოქს, გადავიდა ელექტრონულ ვერსიაზე და ჩვენი გამომწერები QR კოდის მეშვეობით გაიგებენ ყველაფერს იმ პროდუქტების შესახებ, რომელიც არის ბოქსში. რაც შეეხება ყდას, ჩვენი სახალისო თვის გოგოს გადაღებებით შევაჩერეთ დროებით და გადავწყვიტეთ, რომ შეგვერჩია 10 ძლიერი ქალი, რომელმაც დღემდე მოიტანა საქართველო და ქართული სილამაზის ფენომენი. თუმცა მხოლოდ 10-ის შერჩევა რთული აღმოჩნდა და კონსულტაციისთვის მიმართე ჩვენს თანაწამყვანს და ჩვენ მეგობარს გიორგი კალანდიას, რომელიც ძალიან დამეხმარა, რომ ქრონოლოგიურად ეპოქების მიხედვით დაგველაგებინა ეს და ჯერ კიდევ არ არის დასრულებული ეს შერჩევის პროცესი, თუმცა ერთხმად შევთანხმდით, რომ სის სათავეში უნდა ყოფილიყო მსოფლიოში ერთ-ერთი უძლიერესი მონარქი, მეფე, დედოფალი თამარი, რომელიც თურმე განსაკუთრებულად ლამაზ ქალად ითვლებოდა და გონიერდა ჭკვიანად ეს თავისთავად. ჩემ აღქმაში თამარი რატომღაც იყო ისეთი გაბარიტებით დიდი ქალი, თუმცა აღმოჩნდა, რომ ის იყო თხელი და სიფრიფანა და ძველ საქართველოში აი ესეთ ბრწყინვალე ეპითეტად ითვლებოდა დიდებულ მეფის გარეგნობასთან და მშვენიერებასთან შედარება. თუ როგორი იყო თამარ მეფე ჩვენამდე, ეს არ მოვიდოდა, რომ არა ის 4 პორტრეტი, რომელიც ფრესკების სახით ინახება ტაძრებში და შემდეგ უკვე აი ყდაზე, მაგალითად ეს არის უცნობი მხატვრის ნამუშევარი, მეორე თამარი, სადაც ჩანს ეს მისი სითხელე, იქ ის სიდამონერის თავის ნამუშევარია და მე რაც შევამჩნიე, ეს ნამუშევრები ასახავს იმდროინდელი სილამაზის სტანდარტებს და ასე ვთქვათ ტენდენციებსაც კი. მაგალითად ორივე ნახატში რაც შევარჩიეთ, აი თუ შეამჩნევდით, ახლოდან უფრო შეამჩნევთ, ორივე ნეკა თითზე თამარს უკეთია აი ესე ეკრანზე. ხო, აი ესე ბეჭდები დისტანციით, რაც მე სასწრაფოდ მოვირგე. ლამაზია. გადმოვიღე თამარ მეფისგან და ესე ჩვენ რაღაც პატარ-პატარა ბიუთი საიდუმლოებს და დეტალებს ამ ქალების შესახებ ყოველ თვე გავარკვევთ. გიორგის დახმარებით და მადლობა გიორგი შენ ამ პროექტში, რომ ესე სიამოვნებით ჩაერთებ. ახლა გადავიდეთ პროდუქტებზე. რა გვაქვს მარტის ბოქსში? ლიერაკის მეზო ლიფტი. ეს არის დაღლილობის საწინააღმდეგო ვიტამინიზირებული კრემი, რომელშიც შედის ჰიალურონის მჟავა, ბეტა-კაროტინი, მაგნიუმი, ვიტამინებიდან A, B, E და C ვიტამინი.
ყველა დაღლილები ვართ, იმიტომ რომ ერთი თვე არ გძინებია ღამე, ხო ვთანხმდებით? მართლა აი აცოცხლებს კანს, უბრუნებს ელასტიურობას, დაჭიმულობას ხსნის. შეგვიძლია გამოვიყენოთ როგორც დილას, ასევე საღამოს. 20 პლუსიდან არის ეს კრემი, რაც იმას ნიშნავს, რომ ფაქტიურად ყველა ასაკში შეგვიძლია გამოვიყენოთ. ერთადერთი რაც მინდა რომ გაგაფრთხილოთ, უხვად შედის C ვიტამინი და ამიტომ ვისაც დაუშვათ მით უმეტეს ამ პერიოდში C ვიტამინზე რამე ალერგიული რეაქციები შეიძლება გქონდეთ, ეს რომ გაითვალისწინოთ. და კიდე გამიგია რომ C ვიტამინის შემადგენლობა თუ არის შემადგენლობაში C ვიტამინი აუცილებლად დამცავი უნდა ქონდეს დღესით ხო მასია? დღესით კი, მართ არის. ესეც გავითვალისწინოთ. კი, იმიტომ რომ სერიოზული ანტიოქსიდანტია, მუშაობს ლაქებზე და ის ყველაფერი რაც ლაქებზე მუშაობს, მერე მზისგან უნდა დავიფაროთ აუცილებლად. გვაქვს ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ბრენდის ამბრიოლისის ბესტსელერი რძე კრემ კონცენტრატი. აი ეს კი არის უკვე ყველანაირი ტიპის კანისთვის, უნივერსალია ნამდვილად, ყველაზე მგრძნობიარე კანისთვისაც კი არის გათვლილი, შედის ფუტკრის ცვილი, ალოე ვერა, შის კარაქი და არის ფანტასტიკური. შემთხვევაში ეს ბრენდი თეონა აღმომაჩენინა მე პირადად და მე მახსოვს იძახთა სანამ საქართველოსში შემოვიდა და ჩემ მეგობრებს ჩამოგქონდა ჩემთვის. აი ეს სიტყვები არ მავიწყდება. და ეხლა უკვე GPS-ში შეგვიძლია რომ გადასარიოლისი. ასევე გვაქვს როქსის კბილის პასტა, რომელიც შეიცავს მაგნიუმის მაღალ კონცენტრაციას და ეს არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ელემენტი კბილისთვის. ეხლა გადავიდეთ ივროშეს თმის მოვლის ძალიან საინტერესო პროდუქტი. ეს არის მცენარეული ბალმი ჟოჟობას ზეთით, რომელიც შეგვიძლია გამოვიყენოთ კვირაში სამჯერ, დაბანილ და შემდეგ უკვე ან მშრალ, ან ოდნავ ნამიან თმის სიგრძეზე და ბოლოებზე. ჩამობანას არ საჭიროებს. ასევე შეგვიძლია გამოვიყენოთ როგორც ღამის ნიღაბი, ყვებავს, ატენიანებს და აღადგენს, აი ყველანაირად გამომშრალ და გამოფიტულ თმას. ხელის კრემი ასევე ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქტი ამ შემთხვევაში, ძინტარსის სხვადასხვა სამი ვარიანტი გქონდა და სხვადასხვა შემადგენლობით და სხვადასხვა დანიშნულებით. მე მკვებავი შემხვდა ეხლა, რომელიც ძალიან კარგად არბილებს და ატენიანებს ხელს, მაგრამ თუ დაუშვათ უკიდურესად გამომშრალი გაქვთ ხელი და ამ სეზონზე ეს არც არის გასაკვირი. მაგ შემთხვევაში რა შეიძლება რომ გავაკეთოთ? ხელის ნიღაბი. ძალიან კომფორტული, რომელიც აქვე ვისაც ყველაზე მეტად ეხლა გაქვთ გამომშრალი ხელები. ბაბა, აი მე არც გჭირდები, იმიტომ რომ კახა დაგეხმარება, იმდენად მარტივია. აი შიგნით ნახავ რო არის ორი შრე, რაშიც უნდა შეაძრინო ხელი. გაჟღენთილია, მართლა საოც არის, სოს ნიღაბია ფაქტიურად. კოვიდმა აი დამიტოვა საოცარი კანის სიმშრალე. მათ შორის აი ხელები. ამას რო გასინჯავ, მართლა იგუში ღამეც მე მეკეთა. ჰიალურონის მჟავით არის გაჟღენთილი. ხო. და რძის, თხის რძის ექსტრაქტია შიგნით. თეონა, რამდენს მიჩა? ნახე იმით, ბახვა, შეხედა. აი აქ იმითი გადაიკარი, რომ შიგნით ჩაი ხუთოს კი არა, აი კარგად შევიდეს. ბოლოდ დატენიანდეს, ხო. ე და რა კაია. მართლა დაკაი. ეხლა უყურეთ, 15 წუთი გავიჩერებთ და მერე ჩამობანასაც არ საჭიროებს. პირდაპირ მოიხსნი და აი ამ დარჩენილ მასას გადაინაწილებ. კარგად. და აი საოცარი შედეგი აქვს. ხო, ეს კარგად ჩაკეტე, რომ ჰაერი არ შევიდეს და კარგად. თან იმდენად აი ნიღბები ხო ხანდახან არ არის მარტივი გამოსაყენებელი, ან სველი, ან წვეთა. აი ძალიან კომფორტული. ნებისმიერი საქმე შეგვიძლია გააკეთო. ამასთან ერთად არც დროს წაგართმევს და საოცარი შედეგი აქვს. კარგი. ჩვენ დავსაქმდით. მე ამასობაში გადავალ სხვა პროდუქტზე.
ახავას მინერალური შამპუნი, რომელიც არის, აი ეს მინერალები მკვდარი ზღვის, რომელიც ახავას ყველა პროდუქტში შედის, ფანტასტიკურია, აი საფუძვლიანად ასუფთავებს როგორც თმას, ასევე სკალპსაც. Და კიდევ ერთი პროდუქტი თმის მოვლიდან. Ეს არის და ბრენდი, ეს არის ილსალონე, გაგიგიათ ალბათ. ბოქსების ვარიაციებში გვაქვს ილსალონეს პროდუქტები თავისი კოსმეტიკური ჩანთი. რა გადასარევია. კი, თმისთვის მთელი რუტინა. ანუ შამპუნები, ახარამდენიოდა. თმის ნიღაბი. ეს ხაზი შეიცავს კერატინს, შეიცავს C ვიტამინს, აქვს მართლა ფანტასტიკური და გამყოლი სურნელი დაბანილი თმაზე ეს ნიღაბი უნდა დავიტანოთ. სულ რაღაც 5 წუთი, შემდეგ ჩამოვიბანოთ და მართლა აი თმას მოყვება მთელი დღე ეს რაღაც საოცარი სურნელი. ხათი შეიძლება ამას ვიყენებ მე ახლა და ძალიან მაგარია. მართლა როგორ მიხარია. ესე იგი ეს თმის მოვლა ილსალონე და ახავაც და ეს ბახვას ხელის ნიღაბიც ხელმისაწვდომია ავერსის სააფთიაქო ქსელში. კიდევ ერთი სახის კრემი, რომელიც 30 წელს ზემოთ გოგოებს მიუვიდოდათ, ეს არის დარფინი, რომლის შემადგენლობაშიც მთავარი ელემენტი არის აზიური ცენტელა. და აი პირდაპირ კანის სტრუქტურაზე მუშაობს, რომ გაუმჯობესდეს და ძალიან მოგეწონებათ. და დარფინი წარმოდგენილია ლუტესიაში და ახლა თავარი ბოლოსკენ შემოვინახეთ ჩემი ამ თვიდან ფავორიტი პროდუქტი. აი ეს ნებისმიერი კრემი, რაც თქვით თუ ნიღაბი რითი უნდა შევიყვანოთ კანში, რომ კონდეს ფანტასტიკური შედეგი. ხო, ის ნახე, ჩემი საყვარელი პროდუქტიც გახდა. ჯიჯის აი ესეთი მასაჟორი, რომლის აპლიკატორიც არის მოქროვილი და აი ამითი რო იმასაჟებს ახეს და ნებისმიერი კრემი, რასაც წავსვენთ, ამითი შეყვავს, ესე იგი ხო აუმჯობესებს სახის ფერს, სისხლის მიმოქცევას, კოლაგენის გამომუშავებას უწყობს ხელს. დიზაინიც არის ძალიან ფანტასტიკია. სასურველია რომ შევინახოთ მაცივარში, მაგალითად რომ ცივ მდგომარეობაში იყოს და იდეალურია თვალის ირგვლივ სიშავეების შეშუპება, ეს ცივი ფანტასტიკურად მოქმედებს და თან მართლა საოცარი ეს ბიუთი აქსესუარია, ხო, რომელიც ყველას უნდა გქონდეს. ეხლა გადავიდეთ ჩვენს ამთვის ვაუჩერებზე. ერთი არის ლოტუსის ვაუჩერი RF ლიფტინგზე. ეს არის სხეულის პროცედურა, რომელიც უწყობს ხელს სხეულის მოდელირებას, ცელულიტის დაშლას, გამკვრივებას, ის რომ გაზაფხულის ბოლოს ყველაფერი გქონდეს სასურველ მდგომარეობაში, ამიტომ ეხლა უნდა დავიწყოთ ამაზე ზრუნვა და რა თქმა უნდა ერთი პროცედურა საკმარისი არ არის და კურსის სახით რამდენიმე მაინც უნდა ჩავიტაროთ, ამიტომ ჩვენ გვაქვს ასეთი შეთავაზება 1+1. ერთ პროცედურას ჩაიტარებ და მეორე გეკუთვნის საჩუქრად. და კიდევ ერთი ვაუჩერი, რომელიც სპეციალურად დავამთხვიეთ მარტის თვეს, გაზაფხულის მოსვლას და ჩვენს გამომწერებს, ეფლავერსის ვაუჩერი და გაზაფხულის მოსვლა და პატარა თაიგულით. გიგანტური თაიგულები რო არის ქვემოთ, უამაზესი ეს. თუ როგორ თაიგულებს შეძლებენ, რომ შეუკვეთონ ჩვენი გამომწერები, ჩვენი ვაუჩერით, აგერ ვხედავთ და საკო მანიკა, მე სიტუაციიდან გამომდინარე გამოვტოვე მნიშვნელოვანი დღესასწაულები, დედის დღე პირველ რიგში და თუნდაც 8 მარტი და თქვენ როგორც საუკეთესო დედებს, და ეს უბრალოდ სიტყვები არ არის, ვიცი რასაც ვამბობ, და როგორც საუკეთესო გოგოებს ეფლავერსისგან ეს თაიგულები თქვენია. დიდი სიმადლობა. გულწრფელობით.
და ასეთი იყო ჩვენი მარტის ბოქსი და მე ძალიან მიხარია თუ შევძელი რომ ცოტათი მაინც გადაგრთეთ თქვენს და მაყურებელს და რაღაც ლამაზი და პოზიტიური არაფერი შენ არ გეშლება არაფერი არაფერი არ გეშლება და არ ვიცი უდიდესი მადლობა ჩვენამ თაიგულებისთვის და მადლობა საერთოდ ამ მიმოხილვისთვის და ძალიან დიდი მადლობა. გადელოდებით სტუმართან ერთად მომავალ კვირას. კი, მომავალ შაბათს კიდევ უფრო ხალისიანად მომავალ იმედია ყველაფერი კარგად გვექნება და მექნება ამის საშუალება. იმედი ერთი კვირით გემშვიდობებით და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა.